არჩევნების ბოიკოტის მომხრე ოპოზიციის ნაწილი 4 ოქტომბერს მშვიდობიან რევოლუციას აანონსებს. ისინი დღეს დედაქალაქის მთავარ გამზირზე სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებთან ერთად შეიკრიბნენ. შეკრებილებს შორის ძირითადად ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები იყვნენ, როგორც მათ სიტყვით გამოსვლისას განაცხადეს, დამხობას მშვიდობიანი ფორმა ექნება. კონკრეტულად კი ამბობენ, რომ ეროვნული კრების ფორმატში შეიკრიბებიან და მესამე რესპუბლიკას გამოაცხადებენ. ლეგიტიმაციას კი მას ხალხი მისცემს. დღევანდელ შეკრებას არ ესწრებოდა არჩევნების მონაწილე გახარია ლელოს კავშირი. ასევე არ იყვნენ ნაციონალური მოძრაობის მსგავსად არჩევნების მოწინააღმდეგე კოალიცია ცვლილებებისთვის წარმომადგენლები. გადმოდით აქ სულისწაძებლად არავინ არ არის მოსული. აქ ყველანი მოსული ვართ ვავაშენოთ ერთი ძლიერი თავისუფალი საქართველო. ამიტომაც გელოდებით ყველას 4 ოქტომბერს. ბოლო უნდა მოუღოთ ამ ისტორიულ სირცხვილს, რაც დაემართა ჩვენ ქვეყანას. ეს უნდა მოეღოს ბოლო 4 ოქტომბერს. 16 საათზე აქ რუსთაველზე ვიკრიბებით და ვწყვიტავთ ჩვენს მომავალს. აქ შევატარებთ ეროვნულ კრებას და ამ კრებაზე გადავწყვიტავთ, რომ ჩვენი ქვეყანა ვეკუთვნის ჩვენ, ქართულ ხალხს. ასე გაგზელება ძალიან რთული იქნება. და ვფიქრობ, რაღაცა უნდა შეიცვალოს ნამდვილად. მე არ ვიცი, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე არ ვარ პოლიტიკოსი, არც ერთ პარტიის წევრი არ ვარ, მაგრამ როგორც აი მოქალაქე, ვფიქრობ ეს არანორმალური სიტუაციაა და რა ვიცი, ეს დროზე უნდა შეიცვალოს. ვისაც რეალურად რევოლუციის მოწყობის თავი აქვს, ის წლებით ადრე არ აანონსებს ამ რევოლუციას. ამიტომ სისულელეა ეს ყველაფერი. საკურველია რუსთაველი 4 ოქტომბერსაც უნდა გადაიკეტოს და უნდა გადაიკეტოს იქამდე, ვიდრე არ გავიმარჯვებთ. ჩვენ უბრალოდ ვეწინააღმდეგებით პირველი თარიღების დაწესებას დედლაინად, იმიტომ რომ ჩვენი ვადა არის გამარჯვება. ფოკუსირებული ვართ 13 სექტემბერზე და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეროვნულ ინტერესებშია, რომ სექტემბერში ადუღდეს ვითარება და არა მაშინ, როდესაც ბიძინა ივანიშვილს უკვე გაფორმებული ექნება ქვეყანა, კიდევ რაღაც ვადით და მესამე, რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია, არის ის, რომ არანაირად მოლოდინეებს უნდა გავუფრთხილდეთ ჩვენი ამომრჩეველი. ჩვენთვის ნებისმიერ ტიპის დამხობაზე, რევოლუციებზე საუბარი არის მიუღებელი. ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა, ჩვენ მონაწილეობთ მუნიციპალურ არჩევნებში, ჩვენთვის მუნიციპალურ არჩევნებში მონაწილეობა არის ერთადერთი სწორი გზა ქართული ოცნების რეპრესიული რეჟიმის შესასუსტებლად. ჭულაძე და ხაბეიშვილი საოცარი პარაჩ ზიტა და გიტა ჩვეულებრივ. არავის არ მიეცემა იმის შესაძლებლობა, რომ ქვეყანაში რაიმე არეულობა მოასწროს. ვინც გაბედავს, კიდევ ერთხელ მეუბნები, ვინც გაბედავს კანონის წინააღმდეგ წასვლას ძალიან კაცრად ხდებიან დასჯილი, ცხადია კანონის ფარგლებში. როგორ შეიძლება ამ ორი ადამიანის საუბარი ჩვენ სერიოზულად აღვიქვათ. თუმცა კიდევ ერთხელ ესეც აჩვენებს რადიკალური ოპოზიციის სახეს, ხო ისინი გამუდმებით მთელი ამ წლების განმავლობაში საუბრობენ დამხობაზე, რევოლუციას მერა რომ არ გამოდით, მაინც ეს ყველაფერი მეტყველებს მათ სახეზე, მათ სულისკვეთებაზე, მათ ამოგიდებულებაზე, ასე მოქმედებენ უცხოელი აგენტები. ბუნებრივია სახელმწიფო დგას თავის ადგილზე და არავის მიცემს არ მშვიდობიანი, არც არამშვიდობიანი დამხობის საშუალებას.